მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემა მექანიკური ტალღები. კონკრეტულად კი ამ ტალღების თვისებებს და პარამეტრებს შევისწავლით. გავიგებთ თუ რა სახეების არსებობს მექანიკური ტალღები, რატომაა ეს მოვლენა საინტერესო, რითი განსხვავდება ერთმანეთისგან და როგორ ახვწეროთ მექანიკური ტალღები. რაზეა ტალღის სიჩქარე დამოკიდებული? განვიხილავთ რეალურ სიტუაციებს, სადაც ჩვენ ცოდნას გამოვიყენებთ და განვიმტკიცებთ. დავიწყოთ. რა არის და რა სახეებისაა მექანიკური ტალღა? წყალზე, დაჭიმულ თოკზე ან სიმზე შესაძლებელია ტალღის წარმოქმნა, რასაც ცოტახანში ვნახავთ. ასევე ბგერა წარმოადგენს მექანიკურ ტალღას, სადაც უკვე აი ეს ჰაერის ან ნივთიერების მოლეკულები განიცდიან ხევით მოძრაობას. საინტერესო იმიტომ არის, რომ გარდა იმისა, რომ ცხადია, რომ ეს წყალზე ტალღებიც, სიმზე ტალღებიც, მაგალითად მუსიკალური ინსტრუმენტის ძალიან გავრცელებულია და საინტერესო მოვლენებია. თურმე კიდევ სხვა ბევრი მოვლენა არის ტალღური ბუნების, მათ შორის სინათლესაც ახასიათებს ტალღური ბუნება. და ეხლა წარმოიდგინეთ, ბგერა, რაც ჩვენ გვესმის, სინათლე, რასაც ჩვენ ვხედავთ, თურმე ტალღური მოვლენებია. და იმის მიუხედავად, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა მოვლენებია, ერთნაირად ბევრის მხრივ ერთნაირად აღიწერება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღებით გავიგოთ თუ რა არის, როგორ ავხწერთ ჩვენ ტალღებს და რა ზოგადი თავისებურებები ახასიათებს ტალღურ მოძრაობას. დავიწყოთ იმიდან, რომ ტალღები, მექანიკური ტალღები იყოფა და ზოგადად ტალღები იყოფა განივ და გრძივ ტალღებად. მოდი ვნახოთ ვიდეო, სადაც ეს არის ნაჩვენები. რო უკეთესოდ წარმოვიდგინოთ. ესე იგი, თქვენ ახლა უყურებთ გრძივ ტალღას. შეხედეთ? ანუ რხევა ხდება იგივე მიმართულებით, რა მიმართულებითაც ტალღა ვრცელდება. ანუ ეს ორი მიმართულება ერთმანეთს ემთხვევა. ერთი ხაზით გასწრივაა, ხო? აი, რხევაც აქ ხდება და მიმართულებაც გავრცელების ეს არის. ეხლა განივი ტალღა. შეხედეთ, განივი ტალღის დროს რხევა ხდება ზევით და ქვევით, ხო? ხოლო ტალღა ჰორიზონტალურად მარჯვნივ მიდის. ანუ მათ შორის 90 გრადუსიანი კუთხეა. რხევა არის, ესე იგი, ზევით და ქვევით, ტალღა ვრცელდება ჰორიზონტალურად. ანუ ასეთ ტალღებს უკვე განივი ტალღები ქვია. შეგვიძლია ეკრანზე დავაკვირდეთ ასეთ მოძრაობას. იმედია განსხვავება მიხვდით, რაშიც მდგომარეობს. ხოლო ეკრანზე კი, ასე ვთქვათ, სურათის სახითაც არის წარმოდგენილი აი ეს განსხვავება, ხო? აი განივი ტალღა ზევით, გრძივი ტალღა, სადაც ეს მიმართულებები ემთხვევა. ეხა, რითი განსხვავდება ერთმანეთისგან, როგორ ავხწეროთ მექანიკური ტალღები? რა არის მექანიკური ტალღის მახასიათებლები? ესენია: ამპლიტუდა, A100 აღინიშნება, ტალღის სიგრძე, აი ესეთ სასაცილო სახელი ლამბდა ქვია ბერძნული ალფავიტიდან და ნიშნავს ტალღის სიგრძეს. შემდეგ V სიჩქარე, F-ით აღინიშნება სიხშირე და T-ი პერიოდი. მოდით, რა თქმა უნდა, ეს სახელებია და აზრს მოკლებულია თუ ჩვენ არ ვნახავთ რა არის თითოეული მათგანი. ამისათვის გამოვიყენოთ როგორც ყოველთვის ჩვენი ინტერაქტიული ანიმაცია. დავაკვირდეთ ეკრანზე მოცემულ ანიმაციას, ჩვენ ვხედავთ, რომ ტალღები წარმოქმნილი აქვს და მოდით ახლა გავიაზროთ თუ რას წარმოადგენს თითოეული მათგანი. ესე იგი, პირველ რიგში რა არის, დავიწყოთ ტალღის სიგრძიდან, ხო? ამ შემთხვევაში ტალღის სიგრძე არის, აი დააკვირდით ჩვენ ხევითი მოძრაობა, როდესაც შევისწავლეთ, ხო, მის გრაფიკსაც ასეთი სახე ჰქონდა, როგორც ტალღას. აი დავაკვირდეთ ტალღა, აი ამ წერტილი და მწვანე წერტილს ხედავთ, ხო? აი მოდის ეს ტალღის ნახევარია, შემდეგ მეორე ნახევარი და აი ამ ხას ქვია, აი ამ მანძილს ქვია ტალღის სიგრძე. ანუ რატომ აინც და მაინც ამ მანძილს? იმიტომ რომ აი ამ წერტილიდან იგივე მეორდება ზუსტად. ანუ ზუსტად იგივენაირად მიდის შემდეგ ეს ტალღა, ხო? ანუ ეს არის ტალღის სიგრძე. ცხადია, რომ სიგრძეა ეს, განზომილება მეტრები იქნება სიერთეულებში. ეხლა რა არის ამპლიტუდა? ამპლიტუდა არის აი ამ წონასწორობის ხაზიდან, ნახეთ რა, აი ეს არის წითელი პუნქტირული ხაზი, არის წონასწორობის ხაზი. აი აქედან მანძილი მაქსიმალურ გადახრამდე ზევით ან ქვევით. ეს არ არის მანძილი ზევით მაქსიმალურიდან ქვევით მაქსიმალურამდე. ეს არის ამ მანძილის ნახევარი, ანუ აი ამ წონასწორობის ხაზიდან ზევით, ხო? აი ეს, აი ამას ქვია ამპლიტუდა. აი მოუმატებ ამპლიტუდას და ვნახოთ ჩვენ. შეგვიძლია
მოუმატოთ, შეგვიძლია დავაკლოთ ამპლიტუდა. ყურადღება მიაქციეთ, რომ ამპლიტუდის ცვლილება არ იწვევს თავისთავად სიხშირის ცვლილებას, ხო? მაგრამ მოდი ახლა სიხშირეთ შევცვალოთ. შევცვალოთ სიხშირე და მოუმატოთ სიხშირე. ესე იგი, გავაჩერებ მოდი. როგორც ხედავთ, ამპლიტუდაზე ამან არ იმოქმედა, ანუ სიმაღლე ამ ტალღის იგივე დარჩა, მაგრამ რაღაც ერთ-ერთი მახასიათებელი, რომელიც ჩვენ უკვე გავიარეთ, მე მგონი შეიცვალა, თუ მიხვდით რა მახასიათებელია. დიახ, მე მგონი სწორედ მიხვდით, ზუსტადაც აი ტალღის სიგრძე შეიცვალა, ხო? დააკვირდით, მე რომ სიხშირე გავზარდე, ტალღის სიგრძე შემცირდა, ხო? ამის ანახავად, მოდი შევამცირებ სიხშირეს და ერთხელაც ვნახოთ რა მოუვა, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მოდი გავზომოთ დაახლოებით 2 სანტიმეტრია, ხო, ტალღის სიგრძე. ეხა შევამცირე სიხშირე. დავაპაუზოთ და ნახეთ ერთი ტალღა, აი თითქმის 10 სანტიმეტრია უკვე, ხო? ესე იგი სიხშირის ცვლილება მოქმედებს ტალღის სიგრძის ცვლილებაზე, ხო? და ასევე ერთი რაც დაგვჭა, ეს იყო პერიოდი, არა? რა არის პერიოდი, როდესაც ჩვენ გავუშვებთ ტალღას და რეალურად მიდის, ანუ აი ეს ერთი ზევით ასვლის და ჩამოსვლის დრო. ხო? პერიოდი და დრო ახაც როგორც რხევებისთვის ურთიერთსაპირისპიროა, ხო? ანუ პერიოდი არის დრო ერთი სრული რხევის, ხოლო სიხშირე არის რხევების, ჩვენ შემთხვევაში ტალღების რაოდენობა ერთ წამში. ასე და ამრიგად მე მგონი გარკვეული ვიზუალიზაცია გავაკეთეთ და უკვე რეალურ მაგალითებზე გამოჩდება რამდენად გავითავისეთ ეს ყველაფერი. ახლა მოდი დავფიქრდეთ თუ რაზეა ტალღის სიჩქარე დამოკიდებული. ამპლიტუდაზე, ტალღის სიგრძეზე, სიხშირეზე თუ პერიოდზე. ამ კითხვას რო პასუხი გავცეთ, მოდით ასეთი რაღაც წარმოვიდგინოთ. ტალღა შევადაროთ მაგალითად მოძრავ მატარებლის ვაგონს, ხო? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ერთ წამში ჩაგიარათ სამმა ვაგონმა. ხოლო თითოეული სიგრძე იყო 2 მეტრი. ანუ სიგრძე იყო თითო ვაგონის 2 მეტრი, ერთ წამში ჩაიარა სამმა. რა სიჩქარით მოძრაობდა მატარებელი? თუ დაფიქრდებით, მე მგონი საკმაოდ მარტივია, ხო? ანუ ერთი ვაგონის სიგრძე იყო 2 მეტრი და ერთ წამში ჩაიარა სამმა. ხო? ესე იგი სულ 6 მეტრის სიგრძის ვაგონებმა გაიარა ერთ წამში და სიჩქარიც გამოდის 6 მეტრი წამში. აი ზუსტად აი ესეთი გამოსახულებაა მოყვანილი აქ, რომ სიჩქარე უდრის ტალღის სიგრძე, ანუ ვაგონის სიგრძე, გამრავლებული სიხშირეზე, ანუ ვაგონების რაოდენობა წამში, ანუ ტალღების რაოდენობა წამში. ხო? ამიტომაც სიტყვა ფორმულა, რომელიც მე არ მიყვარს მაგალითად, ანუ ეს არის ძალიან მარტივი გამოსახულება, რომელიც თავარია რომ ჩვენ აზრი ვიცოდეთ რატოა ასე. მაგრამ აქ ისმის კითხვა, ხა მე რო სიხშირე შევცვალო, შეიცვლება თუ არა სიჩქარე? ანუ ერთი შეხედვით, სულთა მათემატიკურად რო შეხედოთ ამას, ხო, სიხშირე რო გავზარდოთ, აი აქ, ხო, სიხშირეს თუ გავზდით, მაშინ სიჩქარეც უნდა გაიზარდოს, ხო? ან მაგალითად ტალღის სიგრძეს თუ გავზდით. მაგრამ გავიხსენოთ ჩვენ რა ვნახეთ წინა ანიმაციაში. როდესაც მე გავზარდე სიხშირე, რა მოუვიდა ტალღის სიგრძეს? შემცირდა, ხო? ანუ ავტომატურად ნებისმიერი ტალღისთვის სიხშირეს რომ ზრდით, მისი სიგრძე მცირდება, ტალღის სიგრძე მცირდება. ისე, რადგან ეს ორი სიდიდე ერთმანეთის უკუ პროპორციულია, რომ გამოდის, რომ სიჩქარე იგივე რჩება. ამიტომ აი ამ გამოსახულებას თუ სუფთა მათემატიკურად შეხედავთ, შეიძლება ვთქვათ, რომ იცით, ტალღის სიჩქარე დამოკიდებულია ტალღის სიგრძეზე და სიხშირეზე. სინამდვილეში ასე არ არის. მათი ცვლილებით ჩვენ სიჩქარეს ვერ შევცვლით. აბა რაზეა დამოკიდებული ტალღის სიჩქარე? მოდი ვნახოთ ისევ, გამოვიყენოთ ჩვენი ინტერაქტიული ანიმაცია და ვნახოთ თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ შევცვალოთ ტალღის სიჩქარე. აი დააკვირდით. ეხა ეს ტალღა, რასაც თქვენ ხედავთ, მოძრაობს გაცილებით უფრო ნელა. ხო? აი დააკვირდით. ანუ აი ეს წერტილი, აი დაახლოებით რა სიჩქარით მოძრაობს, ხო, მივყვები. ეხლა მოდი მე გავზრდი დაჭიმულობას ამისი და ნახეთ რა მოუვიდა სიჩქარეს. აი უკვე რა სიჩქარით მოძრაობს, ხო, თვითონ ტალღა. ესე იგი, ერთი
მომენტი, რაზეც ყოფილა ეს დამოკიდებული, არის აი ეს დაჭიმულობა ამ შემთხვევაში, აი ამ სიმის, რაც მეტადაა დაჭიმული, ტალღის სიგრძეც უფრო მეტია, ხო? მეორე ფაქტორი, რაზეც დამოკიდებული არის მასა თვითონ, მასა მოსული სიგრძის ერთეულზე. და აი ეს გამოსახულების სახითაა წარმოდგენილი. ნახოთ ეს გამოსახულება, შეხედეთ. ესე იგი, სიჩქარე არის პროპორციული დაჭიმულობის, არის უკუპროპორციული მასა გაყოფილი სიგრძეზე, ანუ სიგრძის ერთეულზე მოსული მასის. და ამას ჩვენ, ამ გამოსახულებას ჩვენ გამოვიყენებთ უკვე შემდეგ ამოცანებში. მოდი, პირველ რიგში განვიხილოთ ასეთი მარტივი ამოცანა. აღელვებულ ზღვაში გემს ორ წამში რვა ტალღა ჩაუვლის. ტალღები 2 მეტრი სიმაღლის და 4 მეტრი სიგრძისაა. რა შეგვიძლია ვთქვათ, რა იქნება ამპლიტუდა, რა იქნება ტალღის სიგრძე, სიჩქარე, სიხშირე და პერიოდი? დავფიქრდით ამაზე. რა იქნება ამპლიტუდა? თუ ტალღის სიმაღლე არის 2 მეტრი, ზღვაში, ანუ ეკვილიბრიუმიდან, წონასწორობიდან 2 მეტრი, ესე იგი ამპლიტუდაც იქნება 2 მეტრი. თუ თვითონ ტალღის სიგრძე არის 4 მეტრი, ესე იგი ეს ლამბდა, ანუ ტალღის სიგრძეც იქნება 4 მეტრი. როგორ გამოთვალოთ სიჩქარე? სიჩქარე ჩვენ ვიცით, რომ არის სიხშირე გამრავლებული ტალღის სიგრძეზე. ხო, სიგრძე ვიცით 4 მეტრია, მაგრამ სიხშირე როგორ გავიგოთ? თუ ორ წამში 8 ტალღა იყო, მაშინ ერთ წამში იქნებოდა 4 ტალღა, მართალია. ესე იგი სიხშირეც 4 გამოდის. 4 ტალღა წამში, ანუ 4 ჰერცი სიხშირის ერთეული. ესე იგი, სიხშირე თუ 4-ია და სიგრძე არის ასევე 4, მაშინ გამოდის, რომ სიჩქარე ყოფილა 16 მეტრი წამში, ხო? 4 გამრავლებული 4-ზე. და ბოლოს პერიოდი. თუ სიხშირე ვიცით ჩვენ და არის 4 ტალღა წამში, მაშინ ერთ ტალღას რა დრო ჭირდება? თუ წამში არის 4, მართალია 1/4 წამი, ხო? ეს არის უკუპროპორციული სიდიდეებია და პერიოდი არის 1/4 წამი. ახლა კი განვიხილოთ მეორე ამოცანა, რომელიც უკვე სიმსე ხება. წარმოვიდგინოთ, რომ გიტარის სიმზე წარმოქმნილი ტალღის სიგრძე 50 სანტიმეტრია და ეს სიგრძე ტალღის სიგრძე მუდმივია, არ იცვლება. ჩვენ ამას გავიულით რატო და პრინციპში გიტარის სიმის სიგრძის ტოლია. ეს სიმი 400 ჰერცის სიხშირის ტალღას წარმოქმნის. რა გზით ან გზებითაა შესაძლებელი მასზე ორჯერ უფრო მაღალი სიხშირის ტალღები წარმოქმნათ? ანუ რა შეგვიძლია შევცვალოთ ისეთი, რომ სიხშირე გაიზარდოს ორჯერ? მოდით განვიხილოთ ეს სიტუაცია. აი ამ გამოსახულებაზე ჩვენ ესე იგი, თუ რაზეა დამოკიდებული ტალღის სიჩქარე, ესე იგი ეს არის დაჭიმულობის ძალა, ეს არის მასა მოსული სიგრძის ერთეულზე, ხო? რიცხველში და მნიშვნელში. და ეხა მოდი ეს გავიაზროთ, ხო, დაუკავშიროთ ამას ჩვენს გიტარის სიმს. ესე იგი, იმისათვის, რომ მე შევცვალო სიხშირე, მოდი დავწეროთ ასევე, რომ სიჩქარე უდრის, ესე იგი, ტალღის სიგრძე გამრავლებული სიხშირეზე, და ჩვენ ვიცით, რომ ტალღის სიგრძე მუდმივია, ეს 0,5 მეტრია და მუდმივია, ხო? ამიტომ ერთადერთი გზა, რომ მე სიხშირე შევცვალო, არის, რომ სიჩქარეზე ვიმოქმედო. მას, ვისაც გიტარაზე დაგიკრავთ, ძალიან კარგად იცით, რომ როდესაც ჩვენ გვინდა სიხშირის ცვლილება გიტარის, აქ რამოდენიმე ვარიანტი არსებობს, ხო? ერთი ვარიანტი არის, რომ სპეციალური მარეგულირებლით უფრო დავჭიმოთ ან მოუშვათ ეს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვცვლით აი ამ დაჭიმულობის ძალას, ხო? მეტია, მეტად დავჭიმავთ, სიჩქარე გაიზრდება, სიჩქარე გაიზრდება, სიხშირეც გაიზრდება. მეორე ვარიანტი არის, რომ ჩვენ სიგრძე შევცვალოთ სიმის, ხო, აი ზუსტად ასე უკრავენ კიდეც გიტარაზე, იმიტომ რომ სიმის სიგრძე იცვლება, ხო? და თუ ეს სიგრძე დამოკლდა, ხო, შეხედეთ, თვითონ აი ეს წილადიც მნიშვნელშია, ხო, სიგრძე თუ დამოკდა, ანუ შემცირდა, სიჩქარე გაიზრდება და ასევე სიხშირეც გაიზრდება. მესამე ვარიანტი, თუ დაკვირვები ხართ გიტარაზე, ეს სიმები სხვადასხვა მასის არის, ანუ სხვადასხვა სისქის არის, ხო? რაც უფრო სქელია, ანუ შეიძლება მეტი მასა მოდის სიგრძის ერთეულზე, უფრო
ნაკლებია აი აქედან გამომდინარე სიჩქარეც და სიხშირეც უფრო ნაკლებია და ასეც არის აი ეს სიმები რაც უფრო სქელია უფრო დაბალი სიხშირის ბგერას გამოსცემენ და შესაბამისად უფრო დაბალი სიხშირით ირხევა კიდეც. შესაბამისად აი აქ რიცხვები ამოცანაში გახსოვთ ალბათ რომ ჩვენ ქონდა ესე იგი საწყისი იყო 400 ჰერცი და რადგან ჩვენ გავიაზრეთ თუ როგორ არის დაკავშირებული სიხშირე სიჩქარესთან თქვენთვის დამიტოვია იმისი განსაზღვრა თუ მაგალითად რამდენჯერ უნდა შევცვალოთ დაჭიმულობა ან რამდენჯერ უნდა შევცვალოთ მასა თუ სიგრძე იმისათვის რომ ეს ორჯერ გაიზარდოს ხო რიცხობრივი მნიშვნელობის მისაღებად ყურადღება მიაქციეთ რომ ეს არის ფესვში ხო შესაბამისად რადგან ფესვშია მე თუ მინდა რომ სიჩქარე ორჯერ გაიზარდოს ფესვის შიგნით მყოფი სიდიდე უნდა გავზარდო რამდენჯერ 4ჯერ ხო რომ 4ჯერ გაიზდება ფესვის შიგნით მაშინ ეს ორჯერ გაიზდება და მარტივი იქნება რა თქმა უნდა რიცხობრივი შედეგების მიღებაც და ბოლოს შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილის ის მასალა რაც შევისწავლეთ დღეს ჩვენ გავიგეთ თუ რა არის განივი და გრძივი ტალღები. განვიხილეთ თუ რა არის ამპლიტუდა, სიხშირე, ტალღის სიგრძე, პერიოდი და სიჩქარე. ასევე დაუკავშირეთ ის სიდიდეები ერთმანეთს. ზოგიერთი დაკავშირებულია, ზოგიერთი არ არის დაკავშირებული და ეს უნდა ვიცოდეთ, რომელია ერთმანეთზე დამოკიდებული. ასევე გავიგეთ რომ ტალღის სიჩქარე დამოკიდებულია სიმის დაჭიმულობაზე, მასაზე და სიგრძეზე. და არ დაგავიწყდეთ თურმე არ არის დამოკიდებული სიხშირეზე და ტალღის სიგრძეზე. ასევე განვიხილეთ რეალური სიტუაციები, სადაც ჩვენი ცოდნა განვიმტკიცეთ და გამოვიყენეთ. სულ ეს იყო დღეისათვის, დროებით მომავალ შეხვედრამდე.